ჩემი ძმა რეკვებით ისა ჩემი მიწასთან გასწორებებით მე მეგობრულად დაუდგები ეს მაბულინგებს. მე მეგობრულად დაუდგები მაბულინგებს, აჰყავ ხალხის სტრიმებზე და განიხილავ ჩემს თემებს. ძალიან აქ გთხოვთ ეხლა, ყველას მოგთხოვთ მე ამაზე პასუხს. ჩემი სახელი, მე მეგობრულადაც უთხარი, ადამიანურადაც მიუდექი, ბევრნაირი ტაქტიკა ვცადე და პრაქტიკა ვცადე. თავისი თავი რო განათლებული გქონია და ხალხი რომ მაგაზე გიждდება, ეს არის უარყოფითი, თავისნაირები კი. ეხლა გთხოვ, ჩემი თხოვნა იქნება, ჩემი სახელი. ტუზის ლაივში ხსენება არ იყოს. პროკურატურაში არ მივდივარ, არც პოლიციაში არ მივდივარ. მე კიდე გეუბნები, თუ რამე გინდა დამირეკე, გაგესაუბრები, რჩევის სახით გინდა მომცე რჩევა, რამე გინდა გამესაუბრო, ლაივის გარეშე დამელაპარაკე. რეიტინგს ნუ იწევ ჩემი სახელით გელაპარაკე, TikTok-ს გავაუქმებ, დავბლოკავ და მერე კიდე ილაპარაკეთ, გადადით ქეთიზე რაღაცეები. დღეიდან მე TikTok ვერც გავაუქმებ, შევალ ეხლა მერიაშიც, შევალ ყველგან და აბა როგორ დამაბულინგებთ და როგორ გააგრძელებთ აი ამ საძიძღარ ლაპარაკებს და როგორ აიწევით მარგებში, ამას გაგაგებინებთ. მე მოგთხოვთ, კიდევ გეუბნებით, უმორჩილესი თხოვნა, დღეიდან რომ თქვენ პრობლემები ქალბატონო, კარგი და შენ ხო, მაგრამ უნდა უთხრა არ შეიძლება. ეს ვერ გავიგე, მარტო ყურადე ხარ. გასაგებია, წყნარად ვეუბნები. ხო და ამიტომ გეუბნებით და ჩემი სახელი არ ახსენოს. ერთადერთი თხოვნა არის. გაიხარეთ, გაიხარეთ. ეხლა მივალ მეგობრებო და ყველაფერს კარგად ყველაფერს მოუღებ ბოლოს. საერთოდ გავაგროვ TikTok-ს. მერე კიდე როგორ ახსენებენ, ამასაც დავინახავ და მერე რა პრობლემები შეექმნებათ, იმასაც დავინახავთ. უკვე ამომივიდა ყელში ეს ყველაფერი მე. გათენდება დილა ჩემი ბულინგით იწყებს, დაღალდება ჩემი ბულინგით ამთავრებს. დავიღალე უკვე მართლა. საერთოდ გავქრები და მერე იყოს თვითონ და მერე ხალხი რას იზამს, ეგეც ავნახოთ კიდე. შემოვიდეს ჩემი ფანები. შემოდით ეხლა მთელი საქართველო ჩემი საზოგადოება. ქეთი ეგიდუნაშვილი, ვისაც გიყვართ და გინდათ გვერდში დაუდგეთ ჩემო მეგობრებო. მშვენიერი დილა გქონდა. წუხელ საღამო, კარგი დღე გავატარეთ, ბავშვები გავამხიარულეთ, საზოგადოება კმაყოფილი დარჩა. ვაჟა მალაციძეც და ძალიან კარგი ადამიანია, ძალიან კარგი საღამო გქონდა მეგობრებო. და აი ამ სიშურით და სიბოღმავით იკეთებენ რეიტინგებს, შემოვლენ, ჩამერთვებიან სტრიმზე, ქეთი კარგია, ქეთი უმაღლესია. მერე გადიან და აი ესე მლანძღავენ. არა აქვთ უფლება, კიდევ ვიძახი, ჩემი სახელის ხსენებისა. მე ვკრძალავ ტუზის ლაივში, ჩემი სახელის ხსენება თუ არა იკრძალებ და შევალ ეხლა ბატონ ირაკლი კობახიძესთან მოვითხოვ. მე თვითონ ჩავნიშნავ შეხვედრას და ყველა თემას იქ განვიხილავ და TikTok გვერდსაც გავაუქმებ. აი ეს არის ჩემი გადაწყვეტილება. აი ეგ არის უკვე ამოსული ყველაფერი. მე აღარც იმაზე ვგიჟდები, არც იმაზე მე ჩემი სტუდია მექნება, ჩემი ყველაფერი მექნება ცოტა ხანში. და გაიგებს საზოგადოება. შემეშვნენ, არ ვაბულინგებ, არავის ვიყურებთ. დილა არ არის, რომ უკვე ჩემზე ლაპარაკით იღლიან თავს. ეხლა მივდივარ უკვე მე ადგილზე, შევალ და თვითონ მერიის თანამშრომლებსაც შევხვდები და გავესაუბრები. უკვე ხელშია მომი. აი ხო როგორ უნდა დაინახავ თქვენ. ესე იგი ვერსად ვერ წავსულვარ მეგობრებო, ვერსად ვერ მეგობრებთან ვერ მივსულვარ, ვერსად დრო მიცეკვნია, მიმღერნია, ხალხს უყვარს ჩემი ლაივები, ჩემი ვიდეოები, ეს კი ფეხზე იდგა საქართველო და ევროპა. შოკში იყო მთელი რაიონი და სოფელი. ბავშვები იყვნენ გახარებულები. ამაზე დიდი მადლი არაფერი არ არის. და ეხლა მივალ ტუზის ეხს კიდე გაბედავს ხსენებას. მერე სხვანაირი თემები წავა უკვე. მე თვითონ მერიაში მივდივარ და იქ უნდა დავწერო უკვე სადში ვარი. ყელში. დასრულდა. თუ არ გაჩერდება, თუ არ გაჩერდება და ჩემით რეიტინგებს და პიარებს არ აიღებს. საერთოდ გავქრები ამ ტიკტოკიდან.